ცოტახნის წინ შოვში დატრიალებულ ტრაგედიას გამოეხმა ურა საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილმა დაღუპულთა ოჯახებს სამძიმარი გამოუცხადა და მადლობა გადაუხადა მაშველებს. მინდა გამოვხატოთ ჩემი ღრმა წუხარება იმ ტრაგედიის წინაშე, რაც დატრიალდა გუშინ ღამეს და დღეს. მინდა მიუსამძიმრო დაღუპულთა ოჯახებს და მინდა იმ ოჯახებთან ერთად ვილოცო, ვინც ჯერ კიდევ ელოდება, რომ ის დაკარგული ადამიანები აღმოჩნდნენ ცოცხლები. ეს ტრაგედია არის ქვეყნისთვის, სრულიად საქართველოსთვის დიდი ტრაგედია, რომელსაც იზიარებს ყოველივე ჩვენი მოქალაქე. ჩვენ ვიცით ტრაგედიის წინაშე გაერთიანება და დღეს სწორედ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ გავერთიანდეთ იმისთვის, რომ ყველა ჩვენი შესაძლებლობებით დავეხმაროთ იმ ადამიანებს, რათა გადალახონ ეს უსაძლისი პერიოდი მათი ცხოვრების. მე მინდა მადლობა მოუხადო ყველა იმ მაშველს, ყველა იმ მოქალაქეს, რომელიც ადგილზე ყველაფერი რაც შეეძლოთ, ყველაფერი გააკეთეს, რათა გადარჩენილიყვნენ ის ადამიანები, ვინც გადარჩეს. მინდა ასევე ვთქვა, რომ ჩემი ადმინისტრაცია და მე პირადად უცხადებთ სოლიდარობას, ადგილობრივ ხელმძღვანელობას, ხელისუფლებას, ყველა უწყებას, რომელიც იქ არის ჩართული, მთავრობას. დღეს არის დრო ერთიანობის და ერთად ამ ტრაგედიის გადალახვის. მინდა ისიც ვთქვა, რომ ჩემი ადმინისტრაცია და მე პირადად ყველაფერში ჩავერთვებით, სადაც ჩვენი აქტიურობა საჭირო იქნება, ჩვენ თვითონაც ვნახავთ ამ მომავალ დღეებში რა კუთხით შეიძლება ჩვენი როლი და ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ ტრაგედიის გადალახვაში. დიდი მადლობა მინდა მოახსენო მაშველებს, მათი როლი არ დასრულებულა და ეს არის ძალიან რთული ამ პირობებში მათი მუშაობა და ვიცით თუ რამდენად შეუძლიათ მათ ამ ძალიან რთულ პირობებში ყველაფერი გააკეთონ, რათა ადამიანების სიცოცხლე გადაარჩინონ. ასევე მინდა მადლობა მოახსენო ყველა ჩვენ პარტნიორ ქვეყანას, რომელიც მათ დღეს უკვე გამოაცხადა სოლიდარობა ჩვენ საზოგადოებასთან ერთად და ეს არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. მოვისმინე პრემიერისგან, რომ ჯერ არ თვლით, რომ რამე დახმარება იყოს საჭირო სხვა ქვეყნების, სხვა პარტნიორებისგან, თუ ეს საჭიროება გამოჩნდა, ასევე მზად ვარ, თუ ჩემი როლი დაკავშირებაში სხვადასხვა ქვეყნების ლიდერებთან საჭირო გახდა, რომ ამაშიც მონაწილეობა მივიღო. ჩვენ ამ ძალიან დიდ ტრაგედიის წინაშე ვართ ერთად და ვიქნებით ერთად.